Da როგორც ტრადიციულად აპრილის ბოლო შაბათს აღინიშნება. წლების განმავლობაში გაუღალავი შრომა პროფესიულ განათლებაში ოფიზარში. Profesyonel koleji, dedi hani, o kadar lebiye falan şunlu, regionis, ekstensiy samsakurtan, zaten karbi falan şunlu bak, avşirets lebiye o kadar. Ne robot pedagogi, veterinarist kanxit, da treneri, dem sakure bir robot, profesyonel adredis, gazda veterinarist kutfit, hisse metçolobis kutfit, vadari treningeps, agnişo organizasyon, şu şimdi vadari çetçet sanitarius o treningi, şu biz mastit evide, masanda avşirde bu sakit hepsi visa obet. Tres, o tebit, adigenşi, şefodra veterinarist Sandak avşirebit, ძალიან მიყვარს ვეტერინარია, უკვე წლებია ვემსახურებდი ამ დარგის განვითარებას და სტუდენტების გაზრდას ამ შესაბამისად. ეს სპეციალობა ჩვენ გვაქვს უკვე წლებია და ძალიან ბევრი ვეტერინარი გაზარდა ჩვენმა პროფესიულმა კოლეჯმა. წელს მაგალითად, ახლა ერთი კვირის წინ 22 სტუდენტი გაუშვით, გამოშვება იყო და აქედან 18 უკვე ვეტერინარად არის დასაქმებული. უნივერსიტეტში გაიხსნა ვეტერინარი ექიმის სპეციალობა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად კოლეჯი ექიმებს არ ვზდით, ჩვენ ვზდით ექიმის დამხმარე კატეგორიის სპეციალისტებს. Ozdati aprili veterinari soplio dğe aris sakartvelo uertdeba am dresasaulus chven qovelcliurat avgnishnavt soplio veterinaris dges dges chven vimqopebit adigenis munitsipalitetshi zalyam mishnelovani aris samtskhe javakhetistvis veterinaris ganvitareba gamundinare ikidan rom zalyam ganvitarebulia mechkhoveleoba sargebul shemtkhovit da ulotsav qvela chem kollegas profesiul dges უსურვებ მათ წარმატებას პროფესიაში და ასევე პირა ცხოვრებაში. დღეს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ჩვენი კოლეგები დაგვეჯილდოვებინა წლის განმავლობაში გამორჩეული საქმიანობისთვის და რამოდენიმე ჩვენ კოლეგა ვეტერინარს გადავეცით დაჯილდოვების სიგელი. მე მაქვს ასეთი ინოვაციური იდეა, რომ Wi-Fi სისტემები, რომლებიც გამოიყენება მესაქონლეობაში, რათა უფრო გაადვილებული იქნეს სხირფეხა რქოსანი პირუტყვის მოძიება და სადგომში მობრუნება. ინოვაციურია ეს იდეა, აქამდე დანერგილი არ არის და ვაპირებთ, რომ კიდევ და კიდევ გავაღრმავოთ და კიდევ და კიდევ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ. მადლობას ვუხდით აი სამყაროს და გაერის განვითარების ფონდს. გადმოგვცეს კომბინირებული საწარმოს დანადგარი. ასევე მივიღეთ მონაწილეობა ტრენინგზე. Anu veterinariyastan da kavşirebit. Rats da gvexmareba chveni termebis uket moqobashi da davadebebis preventsiashi. Dges Adigenis munitsipalitetshi iqo ordghiani dasqnit ighonizieba, romelits mieezgna soplio veterinariis dges. Adigenis munitsipaliteti imitom avighet, rom ak ganxortsiolda rogorc saxamtsipo programebi da dafinansda 52 merdzeveobis modernizatsiis programis pargblebshi fermebi, aseve AIP samqarom dafinansa sakvebtsarmoebeli fermerebi, veterinarebi, romelsats gadaetsat inovatsio პროგრამის ფარგლებში სხვადასხვა აღჭურვილობები სწორედ სოფლიო ვეტერინარის დღეს ასევე ჩვენ აღნიშნეთ და გადავეცით
სხვადასხვა ტიპის ჯილდო, როგორც ღვაწლმოცვილ, ისე ახალგაზრდა ინოვაციით სწავლს ვეტერინარებს, რომლებიც ჩართული იქნებიან ვეტერინარიის განვითარებაში. გარდა ამისა, ჩვენ აქ ჩავატარეთ გამოფენები, სადაც დაესწრო როგორც კოოპერატივები, აღოთ ეს არის ლოკალური. ადიგენში მოღვაწე კოოპერატივები, თაფლის მწარმოებლები, ფერმერები და ვიმედოვნებთ, რომ ეს პატარა ღონისძიება გადაიზრდება რეგიონალურში და ხოლო შემდეგ უკვე ამ მუდმივად დავარქმევთ, რომ მსოფლიო ვეტერინარიის დღე თავისი მოკრძალებული ღონისძიებით ყოველ წელს აღინიშნოს სწორედ ადიგენის მუნიციპალიტეტში.